ამ ჩემი კიტრუკამ 2003 წელს ლატარიის ბილეთი იყიდა. მოიცა, სანამ ლატარეის ბილეთამდე მივალთ, იმდენი იწვალა ამ ბედიღმალ მოსტყლანჩულვა. ფრანს ელაკია ეს კაცი, მაგრამ მე გელას ვეძახი. მოკლედ გელა 1962 წელს მატარებლით მგზავრობდა. ჰოპლიკები და მატარებელი მდინარეში გადასკუპდა. ასობით ადამიანი გაცხონებულდა, მაგრამ გელა გადარჩა. რამოდენიმე წლის მერე ავტობუსი გადავარდა მდინარეში, ისევ გადარჩა ეს ჩემის ბედიღბალო მიჩი. 63-ში თვითმფრინავი ჩამოვარდა, კაბინიდან გადმოვარა, ფარდა გადაეხვიე და თოვლში რბილად დაეტყებნა. მანქანაც აუფეთხდა, ხიდიდანაც გადაენარცხა. მიქელა გაბრიელამ შენი ძაღლის ბედა კარგი სტრაკიო, მე შენი ნერვები აღარ მაქვსო. მოკლედ გელა რამოდენიმე წლის მერე მანქანიდან გადმოდის და 20 დოლარს პოულობს. გახარებული მიკუნტრუშდუბა სალაროსთან იყიდის ბილეთებს. ფხიქ ფხუქ გადაფხიკავს და უალა მილიონ დოლარზე მეტი მოიგო. გელა ყვირის რა გამაჩინე ამისთანა იღბალა დედიო. ძმაკაც დაწერე შენს ბედზე ერთი ორი სიტყვა. მპუკათქ.